რაგბი არ არის სპორტი. Რაგბი ცხოვრების წესია. 15 კაციდან 14 მოედანზე მყოფი 14 მომართულია, რომ ბურთიანი ადამიანი გახადოს ლიდერი. Და ეს ბურთი იმის გამო, რომ ამ ხელა ფიზიკური დატვირთვა და შეიძლება ხელი დაჭერა, ეს ლიდერი ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ თავის მეგობარი გახდეს ლიდერი. ყველა პირობა შეუქმნას და ისეთი ბურთი და თვითონ ჩადგეს ბოლო რიგებში და თავიდან მივიდეს იმ ლიდერობამდე. Და ეს ძალიან მაგარ ამას ზდის, მინდა გითხრათ.